Dreza, Camarciova. Kven rodesat chartet sakartvelos parlamentshi rusuli himni didi Rusule are iqo? Sabchouri himni iqo? Sabchota kavshebis. Sabchota kavshebis himni iqo, da. Chemtvis martalo ar mogatqot, chemtvis erti da igivi aris. Ki batono, Rusati da Sabchota kavsheri igivi, apo ertaderti ist gamonaklisia ro gerjerobit sakartvelo ver sheuerta kartul maotsnebam, tore. Kalbatono. Arts magas ar daaqobneba. Kalbatono da es იმ წუთას გადაწყვიტეთ რომ საბჭოთა კავშირის ჰიმნი ჩაგერთოთ თუ ნაფიქრი ქონდათ და ხომ არ შეიქმნა უხერხულობა შემდეგ აი როგორი დასკვნა გააკეთეთ ალბათ იფიქრეთ იმ დარბაზში რომ იყო ქართული ოცნების მხრიდან განცხადებები გაკეთებული სადაც საქართველოს დამოუკიდებლობა გამოცხადდა იქ საბჭოთა კავშირის ჰიმნი რამდენად გამართლებული იყო Ne, ki baton, es ariqo mopikrebuli manamde, ubralot me rodesats vismendi kartuli otsnebis gamosulebs da faktiurat turme rogorc aghmochta am gamosulebshi sakartvelo aris ekonomikurat mdgradi kveqana romelshits ar aris gaqirveba, romelshits absoluturat qvela problema mogvarebulia, romeli zaaqvava kartulma otsnebam, romelmat shiasrula qvela gegma da akhla shemdegi 10 tslis gegmaze gvelaparakeba, me shemekvna shtabechtileba tu gaxsovt ar vitsi Când asta este un debit, bavșobași, oholme, eseti, gorbačovis perioči, piatiletke, bihutsledi. Rodesat zustat, ai analogiuri, textit, analogiuri, sahis, gamometrole, bit, gamodiotne, da, uti, pratat, webden, mosahleobas, romkoi, ca naši kola perikargati, hoda, economica stabiluri, hoda, vajobebdi, absolutura, hoda, capitalistes. Analogiuri, gansta, damšča, dres, rodesat, mousmine, absolutura, hoda, gamomsulios, și momentam te sadam, gamovida, ispirovneba, agarmah, substrapuia, ispirovneba, romulma, stai, hoda, paraki. Economicul baze, dar cu agmaulo baze, gazdul investiției baze, ca un job se baze, adamian suplimentă climat baze, da, se șemtec. Amitom, aset ștabeștile, am acum rahat paralelul sam caroșii arse, cu cartul iot sneba, da, esi o is protesti smișani, romelic megamic, da, în moment istuis, imitom, erta derte asociere, barisi, șeizlebo, da, a moment și aia mi stă na sacțielista, am denis și sulelis, romelic movis mi-a tribunit, da, iho ce ulebrivi, corba ce Anu გამართლებულად ფიქრობთ ახლაც რომ გამართლებული იყო ამ ჰიმნის ჩართვა ქალბატონონა? Მიუხედავად იმისა რომ ეს ის სხვა ის დარბაზია სადაც დამოუკიდებლობა გამოაცხადეთ. Ეს ზუსტად ის დარბაზია, სადაც გავრილოვი ორი წლის წინ იჯდა იმ სკამზე, სადაც დღეს ზის პარლამენტის თავმჯდომარე. Და არა მგონია რომ ქართულ ოცნებას შეურაცხყოფად მიეღო ის დარბაზი სხვა არის სადაც დამოუკიდებლობა გამოაცხადეთ. Და გავრილოვი მივიყვანეთ. Დიახ. Სამწუხაროდ მივიყვანეთ, მაგრამ სასიხარულოდ დამოუკიდებლობა გამოვაცხადეთ. Კი ბატონო, და ძალიან დიდი მწუხარებით უყურებ, რომ აი ამ დარბაზში ქართული ოცნება ფაქტიურად იმეორებს იმ კომუნისტურ ნარატივს, რაც მე დიდი წლების განმავლობაში მეგონა რომ იყო გარდა წარსული, მაგრამ აღმოჩნდა რომ დაგვაბრუნეს ისევ იმ პერიოდში. ქალბატონონა, დღეს მართველი გუნდის მხრიდან კეთდებოდა დაახლოებით ასეთი შინაარსის განცხადება. დარბიხართ ევროკავშირში, ევროსტრუქტურა, ითხოვთ რომ საქართველო არ გაწევრიანდეს ევროსტრუქტურებში. Არსებობს ოპოზიციაში ასეთი წარმომადგენელი, ვისაც როგორი მიუღებელი მთავრობაც გინდა არსებობდეს, რომ არ უნდოდეს რომ საქართველო შევიდეს ან ევროკავშირში, ან ნატოში. Აი, რა შეგიძლიათ აი ამ განცხადებას უპასუხოთ, ასეთ განცხადებებს? Კი ბატონო, იცით რა არის, სამწუხაროდ ქართული ოცნების ძალიან ესეთი კლასიკური სტილი არის, ძალიან ბევრი ტყუილი. ტყუილით მოვიდა ეს პოლიტიკური ძალა ძალაუფლებაში და ტყუილით განაგრძო ბოლო 8 წლის განმავლობაში მოღვაწეობა. Ასე რომ ის რა დღეს ხდება არის სამწუხაროდ რუსული ნარატივი, რომელსაც ქართული ოცნება ასე აქტიურად იმეორებს და ცდილობს რომ საქართველოს მოსახლეობა დააჯეროს, რომ თურმე ოპოზიცია ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ მუშაობს. Ეს არის მორიგი ტყუილი და ამაზე სერიოზული კომენტარის გაკეთება არც მინდა, იმიტომ რომ მე არ ვფიქრობ რომ საქართველოში არსებობს ადამიანი, რომელსაც აქვს სურვილი რომ ჩვენ დაუბრუნდეთ რუსეთის, ნუ რამოდენიმე ქართული ოცნების წარმომადგენლის გამონაკლისით რომ ჩვენ დაუბრუნდეთ რუსულ ორბიტას. Ამიტომ ეს მორიგი ტყუილი თქვენ საკითხავთ რომ ნუა გაავრცელებთ და ნუა გაიმეორებთ იმ სისულელებს, რასაც ქართული ოცნების პროპაგანდა ავრცელებს. ქალბატონონა, თუ აი არა იმიტომ რომ ოპოზიციის წარმომადგენელი ხართ, არამედ აი მართლა გულწრფელად მინდა თქვენი პასუხი. Არც ერთი საკითხი არ იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრის მოხსენებიდან, რომელიც თქვენთვის მისაღები იყო?
იცით რა არის ზოგადად მე გადავხედე ამ მიღწევებს დიახ. რაც ბოლო 8 წლის განმავლობაში გაკეთებულა და როგორც იცით მე ანუ წარსულში ბიზნეს სამყაროს წარმომადგენელი ვიყავი ანუ დიახ. ძირითადად ბიზნეს წრეებში ვტრიალებდი და ბოლო 8 წლის განმავლობაში რაც დავინახე იყო ის რომ სამწუხაროდ ჩვენი ბიზნეს გარემო არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში მაშინ როდესაც ქართული ოცნება მოვიდა დაპირებით რომ ბიზნესი ხელშეუხებელი იქნებოდა თვით თავად თვით ბიძინა ივანიშვილი იქნებოდა იმის გარანტი რომ ბიზნეს ხელს არ შეახებდნენ ძალიან სამწუხაროა რომ ბოლო 8 წლის განმავლობაში ამის საპირისპიროს უყურებდი ამიტომ ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი არ ლაპარაკობდა რეალურად იმ დანაშაულებზე, იმ მავნებლობაზე, იმ ჩავარდნებზე, რაც ჰქონდა და მხოლოდ იყო აქცენტი იმაზე, რომ ყველაფერი არის კარგად და თურმე მხოლოდ ოპოზიცია ხატავს ამას ამ შავბნელ ფერებში. მე დიდი სიამოვნებით მოვისმენდი აქ საღიაზრო რომ გაჟღერებულიყო, მაგრამ როდესაც ვერ ლაპარაკობ შენ წარსულზე და მხოლოდ იმას მპირდები, რომ 10 წლის შემდეგი 10 წლის განმავლობაში შენ საოცრებას ჩაიდენ, მაშინ როდესაც ერთხელ უკვე გადაგაყენეს პრემიერ-მინისტრობიდან, იმიტომ რომ ვერაფერი ვერ გააკეთე ჩავარდნები ჰქონდა და მეორეჯერ მოგაბრუნეს, იმიტომ რომ ისევ შავი სამუშაო უნდა გაეკეთებინა ნიკა მელიას დაპატიმრების სახით. აი ამისთანა პიროვნებისგან ამის სახის მოხსენება არც არის რეალურად სერიოზული, იმიტომ რომ ერთ და ერთ სფეროს ვერ დამისახელებს, სადაც მან კონკრეტულად პირადად თვითონ რაღაცა მიღწევა, რაღაცა მიაღწია. დღეს ასევე გაკეთდა განცხადებები, თქვენ ყველანი შემზანებულები ხართ საქართველოს პარლამენტში, მუშაობს პარლამენტი, ასე თუ ისე მუშაობს. ხედავთ რომ არის იქ დეპუტაცია, რატომ იმყოფებიან საქართველოს პარლამენტის წინ თქვენი მომხრები? აი რა საპროტესტებენ, შეგიძლიათ რომ გითხრათ? იცით რა არის, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, იქ მხოლოდ ჩვენი მომხრები არა, იქ არის საზოგადოება, რომელსაც აქვს პროტესტი, რომლის მიმართაც ქართულმა ოცნებამ ჩაიდინა დანაშაული. იქ არის მაჩალიკაშვილი, იქ არის თამარ ბაჩალეიშვილის მშობლები, იქ არის მამა გიორგის ოჯახი, ამიტომ ესენი არ არიან ნაციონალური მოძრაობის მომხრეები, ესენი არიან ხალხი, ვის წინააღმდეგაც ქართულმა ოცნებამ ჩაიდინა ძალიან სერიოზული დანაშაული და ეს არის კონსტიტუციური უფლება ამ ხალხის, რომ გააპროტესტოს და ეს არის ერთადერთი საშუალება, რომელიც შეუძლია მოსახლეობამ გამოიყენოს იმისათვის, რომ თავისი პროტესტი გამოხატოს დანაშაულებრივი რეჟიმის წინააღმდეგ. მადლობა ქალბატონო.